მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა კვირის მთავარი თემა, რომელზეც სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტი ჟურნალისტიკის რესურს ცენტრთან ერთად გთავაზობთ. გადაცემა ნაწილია სამოქალაქო კამპანიისა, რომელიც ემსახურება საქართველოში სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერებას, კერძოდ კი სამოქალაქო ღირებულებების დამკვიდრებას, საზოგადოებრივი ორგანიზაციების საქმიანობის პოპულარიზაციასა და სამოქალაქო აქტივიზმის ხელშეწყობას. პროექტს, რომელსაც ჰქვია სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ინიციატივა, ანხორციელებს კონსორციუმი კონრად ადენაუერის ფონდის ხელმძღვანელობით და ევროკავშირის მხარდაჭერით. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი კი გახლავთ ბიომრავალფეროვნებისა და სატყეო დეპარტამენტის ხელმძღვანელი კარლო ამირგულაშვილი, რომელთან ერთადაც ვისაუბრებთ ზამთრის პერიოდში მოახლოებულ ხე-ტყის უკანონოდ მოპოვების ფაქტებთან დაკავშირებით და ახალ ტყის კოდექსთან დაკავშირებით, რომელიც ძალიან მალე ამოქმედდება. საღამოშიდობის ბატონო კარლო, მადლობა რომ მიღეთ გადაცემაში მონაწილეობას. მოგესალმებით, მივესალმები მსმენელს. ბატონო კარლო, ზამთრის პერიოდს თან ახლავს გაზრდილი მოთხოვნა ხის ჭრასთან დაკავშირებით, რომ განვუმარტოთ ჩვენს მოსახლეობას, როგორ შეძლებენ ამ სეზონზე შეშის მომარაგებას, რა რაოდენობის შეშაა გათვალისწინებული თითოეულ ოჯახზე და რა აუცილებელი პროცედურები არის საჭირო იმისთვის, რომ კანონიერად მოიმარაგოს შეშა მოქალაქეებმა. პირველ რიგში დავიწყოთ იმით, რომ ჩვენ უკვე მრავალი წელია აი ამ შეჭირებულობიდან გამომდინარე, რაც და იქიდან გამომდინარე, რომ რეგიონში სოფლად ცხოვრებ მოსახლეობას ზამთრის სეზონზე და არა მარტო ხშირ შემთხვევაში ზამთრის სეზონზე ჭირდებათ საშეშე მერქანი, შემოღებული არის საქართველოში ჯერ კიდევ მოქმედი ტყის კოდექსით ეგრეთ წოდებული სოციალური ჭრა, რომლის ფარგლებშიც თითოეულ კომზე განსაზღვრული არის 7 კუბური მეტრი საშეშე მერქანი, ხოლო მაღალმთაში 15 კუბური მეტრი საშეშე მერქანი. არის გარკვეული სტერეოტიპი, რომ მხოლოდ ესე იგი შემოდგომის დადგომასთან ერთად იწყება სათანადო ბილეთების გაცემა, რაც მოქალაქეებისთვის ცნობილია, რა დროსაც ბანკში ვიღებთ ჩვენ სათანადო ქვითარს და ესე იგი შემდეგ ჩვენ უფლებამოსილს გვენიჭება, რომ თავად ან ჩვენს მიერ დელეგირებულმა პირებმა, თქვათ ეგრეთ წოდებულმა ბრიგადებმა, ვინც მუშაობენ ტყეში, მოგვიტანონ ეს 7 ან 15 კუბური მეტრი მერქანი, მაგრამ ეს არ ხდება მხოლოდ სექტემბრიდან. და გარკვეულწილად მოსალოდნელი იყო, ვინაიდან ეს ყოველთვის თანდებს არამდგრად ტყით სარგებლობას და ჩვენ ამიტომაც ვცვლით კანონმდებლობას და გადავდივართ ახალ მდგრადი ტყით სარგებლობის პროცესზე, რომ როდესაც სოციალური ჭრა ხდება და როდესაც ჩვენ აპრიორი სოციალური კომპონენტიდან გამომდინარე, ესე იგი ვაძლევთ იმის უფლებას, რომ თავად შევიდნენ ტყეში მოქალაქეები და დაამზადონ მერქანი, ეს უკვე არის ძალიან არამდგრადი და აი აქ ხდება ის პრობლემა, როდესაც ხშირ შემთხვევაში მოქალაქეები თვითონ ვერ მიდიან, ამის საშუალება არ აქვთ. ხდება მესამე პირზე აი ამ უფლების მინიჭება, ანუ სოფელში ძირითადად ხდება ისე, რომ ვთქვათ, პირადობის მოწმობით მივდივარ ბანკში, ვიღებ აი ამ სათანადო გადახდის ქვითარს და მოსაკრებლის გადასახადს და შემდეგ უკვე გარკვეულ ჯგუფს პირებისას უკვეთავ, რომ კონკრეტული ტყე-კაფიდან სახლამდე მომიტანონ მერქანი. აქ ხდება ის პრობლემა, რომ წერანას განმარტე მე, რომ ეს ტყე-კაფები, ანუ მუდმივად ერთ ადგილზე ვერ იქნება დამერწმუნებით, იმიტომ რომ 30 წელი არ შეიძლება რომ ერთი და იგივე ადგილზე ჭრიდე. ხო, ეს არის განახლებადი რესურსი, დღეს ჭირდება 10 წლეულები იმისათვის, რომ გაიზარდოს და იმ კონდიციაზე მივიდეს, რომ ჩვენ შევძლოთ ტყის ინტერესიც არ დაზიანდეს და განხორციელდეს ჭრა, შესაბამისად ყველგან და ყველა დახრილობის ფერდობზე ტყის ინტერესიდან ისევე რომ არ მოხდეს შემდგომ ეროზია და წყალდიდობა და ასე შემდეგ სხვა ბუნებრივი კატასტროფები და იმ ინვენტარიზაციის მასალებზე დაყრდნობით, რა დროსაც ჩვენ პირველ რიგში ვაფასებთ ტყის მდგომარეობას, ხდება ამ ტყე-კაფების გამოყოფა. შესაბამისად, წლიდან წლამდე დაშორდა მანძილი, ზოგ შემთხვევაში არის შემთხვევები, რომ არ არის საერთოდ გზა იქამდე მისასვლელი ტყე-კაფამდე, ანუ ამ ბრიგადებს უწევთ შემოვლითი გზებით სიარული, ან საერთოდ ვერ მიდიან იქ და ხდება სწორედ ამიტომ, სწორედ გარკვეული უკანონო ფაქტებით, რომ სხვა ტერიტორიაზე ხდება ხე-ტყის დამზადება და არა იქ, სადაც იყო მითითებული, მაგრამ აი ეს დაშორება მანძილისა აზვირებს, რა თქმა უნდა, გადასახადსაც მოქალაქისთვის, ვინაიდან წლების განმავლობაში, რა თქმა უნდა, გაძვირდა საწვავიც, გაძვირდა მუშახელიც, გაძვირდა ბენზოხერხის მოხმარებაც და ისევე როგორც ცვეთა აი ამ მანქანებისა, რომლებიც
უკვე 30 წელიწადზე მეტი არიან, რაც ოპერირებენ საქართველოს დღეებში. და არ მომხდარა არანაირი ტექნიკური გადაიარაღება ამ წლების განმავლობაში. აი ამან მოახდინა სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში ეს განსხვავებულია, იმიტომ რომ ზოგან ძალიან ახლოს არის ეს ტრეკაფები, ზოგან ძალიან შორს, ზოგან არის ზოგი მუნიციპალიტეტი აქ ნაკლებ დღიანი საერთოდაც და აი ამან გამოიწვია სწორედ ეს ფასი იზრდა და ეს ფასი გაიზრდება სამწუხაროდ, თუ ჩვენ არ გადავედით სწორი თვითსარგებლობის პრინციპზე, რაზეც ალბათ ვისაუბრებთ ჩვენ, ვინაიდან იცით რომ იქმნება საქმიანი ეზოები, ახალი ტყის კოდექსი მიიღო პარლამენტმა მიმდინარე წელს. აუცილებლად, თუმცა იქამდე მაინტერესებს და ფასები რა იყო და რა გახდა, ან რა თანხის გადახდა მოუწევთ ახლა მოქალაქეებს და რამდენი სიხდიდნენ აქამდე. ერთი კუბური მეტრისთვის მოქალაქეები იხდიდნენ მოსაკრებელს 6 ლარის ოდენობით, რაც არ შეცვლილა წლების განმავლობაში და დარჩა იგივე. თუმცა შესაბამისად გადამრავლებული იმდენ კუბურ მეტრზე, რამდენ კუბური მეტრიც თქვათ შინამეურნეობას და კონკრეტულ ოჯახს უნდა რომ დაამზადოს მინიჭებული უფლებამოსილების ფარგლებში 7 და 15 კუბური მეტრის ფარგლებში ბარში და მაღალმთიან რეგიონში. მაგრამ თანხის ცვლილებაზე ან თანხის ოდენობაზე ვერ ვიმსჯელებთ, ვინაიდან როგორც გითხარით, ეს არის ძალიან სუბიექტური და დამოკიდებული იმაზე, რა გარიგებაში შედის ესა თუ ის ოჯახი კონკრეტულ ეგრეთ წოდებულ ბრიგადასთან, რომელიც ამზადებს მათთვის მერქმას. რა თქმა უნდა, ეს თანხა არ ემატება იმ შემთხვევაში, სადაც ვთქვათ, საჭაპანე ტრანსპორტით ხდება მერქნის წამოღება და მხოლოდ ვიხდით აი ამ სახელმწიფო მოსაკრებელს, ბუნებრივი რესურსის მოსაკრებელს არაუმეტეს 6 ლარისა 1 კუბურ მეტრზე. ეს შეიძლება რომ შენარჩუნდეს იმ შინამეურნეობისთვის, რა თქმა უნდა, რომლებიც თავად აქვთ მანქანა ვთქვათ, თავად ასხავენ საწვავს, თავად მიდიან ტრეკაფამდე და თავად მოაქვთ მერქანი, ან იყენებენ საჭაპანე ტრანსპორტს. მაგრამ ძალიან განსხვავებული არის ეს და ინდივიდუალური მუნიციპალიტეტების მიხედვით და გარიგების მიხედვით. ბატონო კალო, თქვენ არით ფასის მატებასთან დაკავშირებით ერთ-ერთი მიზეზი დაასახელეთ ის, რომ ამ ეტაპზე არ არის განახლებული ავტოპარკი, რაც ბუნებრივია გარკვეულწილად იწვევს ფასის მატებას. ამ მიმართულებით ხომ არ იგეგმება რაიმე ტიპის სიახლე? ეს ავტოპარკი, რომელზეც მე ვსაუბრობდი, არის ის ავტოპარკი, რომელიც ამ კონკრეტულ ბრიგადებს, ანუ ფიზიკურ პირებს აქვს და ეს არის მათ საკუთრებაში. რა თქმა უნდა, ჩვენ არც იმის პერკეტი გვაქვს, რომ ვუბრძანოთ, არც მოვთხოვოთ, ან წავახალისოთ ფინანსურად ეს ფიზიკური პირები, ეს მათი კერძო ბიზნესია, ასე ვთქვათ, მაგრამ ავტოპარკის განახლებაზე დაწყებულია უკვე მუშაობა და მიმდინარეობს ეროვნულ საფრთხეების სააგენტოს პარკლებში, ვინაიდან აი ეს დამზადების ორგანიზებული დამზადება მერქნისა მოიაზრებს ასევე რა თქმა უნდა იმასაც, რომ მართველები, ანუ სატყეოები, კონკრეტულ რეგიონში მოქმედი სატყეოები იყვნენ უკეთესად აღჭურვილი, უკეთესი ტექნიკური საშუალებებით, მათ შორის ავტოპარკით. და ეს პროცესი არის მიმდინარე და იგეგმება რომ გაიზარდოს. გასაგებია. აქვე მინდა გკითხოთ, ვინაიდან და რადგანაც გარკვეულწილად ფასებზე გავაგრძელებ საუბარს, თანხები გაიზარდა, ასე ვთქვათ, მერქნის მოპოვებასთან დაკავშირებით, მაინტერესებს თუ არსებობს რაიმე შეღავათები, რომელიც ვრცელდება მოსახლეობის კონკრეტულ ჯგუფებზე. მე მინდა გითხრათ, რომ ალბათ ერთადერთი ქვეყანა ვართ მსოფლიოში, ან ერთ-ერთი ძალიან მცირეთაგანი, რომელიც პრინციპში სიმბოლურ ფასად ყიდის მერქანს, რომელიც რეალურად არ არის საშეშე მერქანი, სხვათა შორის და ეს არის მაღალი ღირებულების ხშირ შემთხვევაში სამასალე მერქანი, რომელიცაც სახელმწიფო უნდა და ბიუჯეტიც მათ შორის უნდა ღებულობდეს სარგებელს. ანუ სოციალური ჭრას იმიტომ ქვია სოციალური ჭრა, რომ ის უკვე შეღავათიანია. ანუ ფასი, რაშიც თითოეული კომლი მოსაკრებელს იხდის, არის სასაცილო. რბილად რო ვთქვათ და ძალიან სიმბოლური. დიახ. შესაბამისად, მასზე კიდე შეღავათი ნიშნავს ჩუქებას სახელმწიფო ფონდებისას თითოეულ კომუნისტვის. სხვა შეღავათი არ არსებობს. რა თქმა უნდა, მუნიციპალიტეტებს თავად შეუძლიათ თავისი უფლებამოსილების ფარგლებში, თუ გიყავთ სოციალურად შეჭირვებული ოჯახები, რომლებიც აპრიორი არიან დამოკიდებული აი ამ გარე დახმარებაზე, ეს მუნიციპალიტეტების და არსებობს კიდევაც თვითონ სახელმწიფოსაც აქვს გარკვეული პროგრამები უკიდურესად გაჭირვებული და სოციალურად გაჭირვებული მქონე სტატუსის მქონე
ოჯახებისთვის და ასევე შეუძლიათ მუნიციპალიტეტებს ეს პროცესი წაახალისონ და ვიცი რომ ხდება კიდევაც გარკვეული დოზით ეს რეგიონებში. მაგრამ ამ ფასის გადახედვა რაც უკვე სოციალურია არც იგეგმება. დიახ. გასაგებია, ნუ რახან ბილეთებზე გადავედით, მე მინდა კითხოთ ზოგადი ვითარება, გამომდინარე იქიდან რომ ჩვენი ქვეყანა ებრძვის პანდემიას, კორონავირუსს, საკმაოდ მაღალი არის დღესდღეობით გავრცელების რისკი საზოგადოებაში და ჩვენს ქვეყანაში კორონავირუსის. თუ არის რაიმე ცვლილება ამ მიმართულებით, ან პანდემიიდან გამომდინარე, თუნდაც ბილეთებისთვის საჭირო თანხის გადასახდელად, რომ მოქალაქეს დაუშვათ გაუმარტივდეს ეს პროცედურა და აღარ როგორც ვთქვით, ანუ ბანკში მისვლით ხდება თანხის გადახდა და ბილეთის აღება. აი, ამ მიმართულებით რა ცვლილებები არის და თუ არის ზოგადად რაიმე ტიპის ცვლილება, ან როგორ ხდება მოპოვება აი ამ ბილეთის? რამდენადაც ვიცი, ესეც შესაძლებელია, თუმცა ეს ბილეთების აღების პროცესი ეხლა არ დაწყებულა და დაიწყო, როგორც გითხარით, წლის დასაწყისშივე. ან ყოველი წლის დასაწყისში პანდემიასთან დაკავშირებით იყო ჩემი კითხვა და ეს ბუნებრივია, რომ ეხლა არ დაწყებულა. არა, პანდემიასთან არანაირ კავშირში არ არის ის, რასაც პასუხობთ, მე გეუბნებით, რომ ეს პროცესი ბილეთების აღება დაწყებულია, ანუ პანდემიისა და პარალელურად, თუმცა პანდემიიდან გამომდინარე, რაიმე ცვლილება დამატებითი ამასთან დაკავშირებით არ მომხდარა. როგორ ხდება ბილეთის აღება? ეს პროცედურები რო განვმარტოთ მოქალაქეს, რომელსაც სურს რომ აიღოს ბილეთი, როგორ უნდა მოიქცეს? როგორც იცით, ესე იგი თითოეულ მოქალაქეს ეკუთვნის ეს ბარში 7 კუბური მეტრი და მაღალთაში 15 კუბური მეტრი. კონკრეტული მოქალაქე ყოველთვის მიმართავს მეტყევეს, რომ მიუთითოს ის ტყეკაფი, საიდანაც უნდა მან წამოიღოს ეს მერქანი, მანამდე მივდივართ ბანკში და ვიხდით შესაბამის მოსაკრებელს ვრიცხავთ და აი ამ ქვითრით აღჭურვილი და პირადობის მოწმობით შემდეგ გვედიჭება უფლებამოსილება, რომ ეს ჩვენთვის კუთვნილი 7 კუბური მეტრი მერქანი მოვიპოვოთ. ბანკში წარსადგენად მხოლოდ და მხოლოდ პირადობის დამადასტურებელი მოწმობაა საჭირო. ნომრებით ხო არის მინიჭებული დაუშვათ რა ამ კონკრეტული ნომრის მიხედვით, ან თუ მხოლოდ და მხოლოდ პირადობას პირადობით შეიძლება. პირადობა საკმარისია. მხოლოდ პირადობა საკმარისია. გასაგებია. ვინაიდან მანამდე ეს სიები, კომთა სიები ების მოწოდება ხდება და ჩვენთან რეგისტრირებული არიან და იცის ეს ცენტრალურ სისტემაში, ელექტრონულ სისტემაში არის უკვე ეს მოწოდებული ინფორმაციები, შესაბამისად პირადობის მოწმობა არის საკმარისი. კი ბატონო. რა ტერიტორიაზე შეუძლიათ მოსახლეობას ხის მოჭრა და აუცილებელია თუ არა ხის მოჭრის პროცესს ესწრებოდეს მეთვალყურე, ამ შემთხვევაში მეტყევე რეინჯერი? როგორც გითხარით, ბილეთის აღების შემდეგ მეტყევემ უნდა მიგვითითოს, სად არის ის მოსაჭრელი მერქანი, რომელ უბანში ტყისა, კონკრეტულ რომელ ადგილას და მას აქვს ნომრები. ანუ ეს მერქანი არის დანომრილი ტყეში. მონიშნული, ეს ხეები არის მონიშნული, შესაბამისად ხდება მითითება და შემდეგ მოქალაქეს შეუძლია რომ იქ მითითებული მერქანი მოჭრას და წამოიღოს. ეს თვითონ ბრიგადები, რომლებიც ამზადებენ მერქანს მოსახლეობისთვის, როგორც გითხარით, უმრავლეს შემთხვევაში ეს ხდება დელეგირებით რომელიმე ფიზიკურ პირზე, ან პირებზე, უნდა იყოს დაკოტრილი, ანუ დაჭრილი 1 მეტრაზე. ან 1 მეტრზე ზემოთ თუ კი არის ეს და მანქან ახორციელებს ტოვებს ტყის ფართობს და არ არის დანომრილი და არის 1 მეტრზე მეტი, ითვლება უკანონო ჭრად უკვე. ანუ საშეშეთ გამოსადეგი მერქანი უნდა იყოს 1 მეტრამდე დაკოტრილი, ანუ დაჭრილი. დიახ. ანუ ის ტერიტორიაზე ეს მოქალაქეები ჭრიან და გამოაქვთ ასე ეს მერქანი. გასაგებია. ბატონო კალო, როგორ ხდება ამ კონკრეტული ადგილების შერჩევა, სადაც იჭრება ეს ხეები? საწყებო მეურნეობის განუყოფელი ნაწილი და ტყის სექტორში განუყოფელი ნაწილი არის ტყის ინვენტარიზაცია, ანუ აღწერა. აი ამ აღწერაზე დაყრდნობით, ან დროებითი, ესე იგი, ლოკალურ აღწერაზე დაყრდნობით, თუ კი ამა თუ იმ მუნიციპალიტეტის დონეზე რეგიონში არ არის ტყის ინვენტარიზაცია ჩატარებული, მეტყევეთა ჯგუფი მიდის და აფასებს ამ ტერიტორიას. არსებობს დახრილობა, სადაც მაგალითად ხე-ტყის ჭრა არ შეიძლება აკრძალულია, იქიდან გამომდინარე რომ შეიძლება მან გამოიწვიოს რისკები და გაზარდოს ეროზიისა და წყალმოვარდნის საფრთხეები. გათვალისწინება ხდება სხვა ძალიან ბევრი მეტყეული ასპექტისა და მეტყევეების მიერ შეფასებით
ხდება იმ ტყეკაფების გამოყოფა, ანუ ტყეკაფს ვუწოდებთ იმ ადგილს, სადაც შესაძლებელია ესათვის მერქანი დამზადდეს, იქნება ეს საშიში თუ სამასალე. ანუ ამ პროცესს აკეთებს მთლიანად სატყეო სააგენტო და მეტყევე სპეციალისტები. თუ გაქვთ ინფორმაცია დაახლოებით რამდენი ადგილი არის გამოყოფილი, აი თუნდაც შიდა ქართლის რეგიონში ან ქვეყანაში უშუალოდ აი ამ მიმართულებით. ასობით და ათასობით. დაზუსტებით ახლა ციფრებს თქვენი რეგიონისთვის ვერ გეტყვით, რომ ცოდოდა ეს კითხვა მომემზადებოდი უფრო ზუსტად, მაგრამ ყველგან არის ტყეკაფი გამოყოფილი იმ რაოდენობით, რომ მოსახლეობას ეყოს და მოიწიოს საშიშე მერქანი სოფლებისა და თემების დონეზე. ანუ თითოეული მუნიციპალიტეტის დონეზე და მუნიციპალურ საზღვარს ემთხვევა ხშირ შემთხვევაში კი არა, უმეტეს შემთხვევაში სატყეო უბნის საზღვარი, ვთქვათ, თუ ავიღებთ გორის მუნიციპალიტეტს არსებობს გორის სატყეო, სადაც იქიდან გამომდინარე თუ როგორი არის ყოფთა ოდენობა და მომხმარებელი, ვინაიდან ამის სტატისტიკა წარმოებს, რა თქმა უნდა, წლიდან წლამდე ხდება შეფასების საფუძველზე, შემდგომ უკვე იმ დღეებში, რომელიც უშუალოდ აკრავს გარს დასახლებულ პუნქტებს და სოფლებს, აი ამ ტყეკაფების გამოყოფა. აქ მინდა ერთი დეტალი დავაზუსტო, მოქალაქეებს მოჭრილი შეშის დაბინავებისთვის აქვთ რაღაც გარკვეული დრო, როგორც ვიცით, ხო? კი ბატონო, ეს დრო განსაზღვრული არის სხვადასხვა დრო, სხვადასხვა პერიოდი იყო, ვთქვათ 48 საათი, იმისათვის რომ არ მოხდეს, ვთქვათ, რამოდენიმეჯერ შესვლა, ეს არის უფრო მეტად პრევენციისთვის, იმისათვის რომ არ მოახდინოს აი ამ ბრიგადამ, ასე ვთქვათ, ცუდად გამოიყენოს მოქალაქის ეს კუთვნილი ბილეთი და არ მოახდინოს განახორციელოს რამოდენიმეჯერ მერქნის გამოტანა, ვინაიდან ყველა ტყეკაფზე დამერწმუნებით ვერ იქნება ჩვენი სპეციალისტი წარმოდგენილი, ან შესაძლოა ყველა ტერიტორიაზე ეს იქნება წარმოვიდგინოთ, რომ ეს არის ათასობით შეიძლება იყოს ასეთი ტერიტორია და შესასვლელი გზა სოფლებიდან ზოგიერთი სოფლის მიმდებარედ შეიძლება იყოს ათობით გზა, რომელიც შედის ტყის ტერიტორიაზე, ამიტომ ამას აქვს თავისი გამოტანის ვადები, რა თქმა უნდა, თვითონ მერქანსაც ჭირდება ეს, ვინაიდან არ შეიძლება ვთქვათ მერქანი მოუჭრა და ორი თვე დავასაწყობო მე იქ ტყეში და უბრალოდ იქ იყოს, ხო? ამიტომ არის განსაზღვრული ვადა, რა დროშიც უნდა დატოვებული იქნას ტყის ტერიტორია, რომ ვინაიდან მეტყევებმაც იციან, იცით თვითონ ვინც მიუჭითა ტყეკაფამდე მოქალაქეს რომ გაცემული არის თქვა ამ და ამ ადგილზე გარკვეულ რაოდენობაზე ჭრის უფლება, რომ უკეთესად მოხდეს მისი მენეჯმენტი. სწორედ აი ამ საკითხზე მინდა დაგისვათ ახლა კითხვა. ძალიან ხშირად არის ხოლმე აქტუალური ეს საკითხი მოქალაქეებისთვის. ბუნებრივია დროის სიმცირის გამო, როგორც ისინი ამბობენ, ტყეკაფის შორს მდებარეობის გამო ასევე ისინი ვერ ასწრებენ ხოლმე მათთვის მიცემულ დროში მოჭრილი შეშის დაბინავებას, რასაც შეიძლება გამოიწვიოს მათი დაჯარიმება, ბუნებრივია. ამ მიმართულებით როგორ რეგულირდება ეს საკითხი, აი ამაზე რო უფრო ცალად ვისაუბროთ და რაიმე ცვლილებები ხომ შესულა ამ საკითხთან დაკავშირებითაც. ცვლილებები არ შესულა, ამ ეტაპზე არც იგეგმება. იქიდან გამომდინარე, რომ იქნა მიღებული ახალი ტყის კოდექსი, ეს უკვე განსხვავებულად არეგულირებს ამ პროცესს. და რადგან ეს კითხვა დაისვა აქვე განმარტავ, რომ სოციალური ჭრა უქმდება 2023 წლის 1 იანვრიდან, რაც ნიშნავს იმას, რომ ეტაპობრივად დაიწყება სატყეო მეურნეობის აღდგენა. სატყეო მეურნეობის აღდგენა კიდევ ნიშნავს, რომ სატყეო სააგენტო მათი მეტყევეები და სატყეო საქმის სპეციალისტები ან ის ბრიგადები და პირები, რომლებსაც აქვთ გამოცდილება და მოახდენენ ეტაპობრივად ასევე სერტიფიცირებას, იქნებიან უფლებამოსილი, რომ ტყეში დაამზადონ მერქანი, დამზადებული მერქანი დაასორტიმენტონ, ანუ დაახარისხონ სამასალე, ნახევრად სამასალე, საშეშე და ბიომასად და გამოიტანონ საქმიან ეზოში, რომლებიც განთავსდება ყველა მუნიციპალიტეტში და ესეთი უკვე გაიხსნა 10-ზე მეტი საქმიანი ეზო საქართველოს სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში და ეს პროცესი არის შეუქცევადი და გაგრძელდება და აი ამ ტერიტორიაზე იყიდონ პირდაპირ მიყიდის წესით
ან თუ კი შექმნეს რაიმე კოოპერატივი ან საწარმო არ უნდა ეს საქმიანობა იყოს ბიზნესის კუთხით წარმართული მსხვილ და მცირე ლოტებად. ანუ ეს პროცესი ავტომატურად შეიცვლება მომდევნო თვეების და წლების განმავლობაში იქიდან გამომდინარე რომ აღარ მოუწევთ იმაზე ზრუნვა თვითონ მოქალაქეს რომ ეს მანძილი არის დაშორებული, აღარ მოუწევს იმაზე ფიქრი ვინ იპოვოს ბენზოხერხიანი და მანქანიანი ადამიანი, ან როგორ წავიდეს თვითონ. და თვითონაც ვერ წავა მერქნის მოსაჭრელად 2003 წლის 1 იანვრიდან, ვინაიდან ერთის მხრივ ეს რა თქმა უნდა მოქალაქეს გაცილებით კომფორტულ სიტუაციაში აყენებს, დამერწმუნოთ რომ არავის არ უნდა დღეში წასვლა და იქ რთულ პირობებში და ძალიან რთულ პირობებში და საფრთხეში ხეთქის დამზადება არის ასევე სარისკო, ვინაიდან ჩვენ ყოველ წელს გვყავს დაშავებული ადამიანები, რომლებმაც დაკარგეს კიდურები მაგალითად, არასწორად გამოყენების შემთხვევაში ბენზოხერხისა და ასე შემდეგ და ზოგადად ჩვენ მით უმეტეს საქართველოს ტყეები, რომლებიც 98% ის ტყეებია, იქ ხეთქის დამზადება სჭირდება ცოდნა, რაზეც 4 წელი და მეტი წელი სწავლობენ ადამიანები უმაღლეს სასწავლებელში, მარტო საქართველოში არა, მთელ მსოფლიოში. შესაბამისად ეს უკუღმართი პროცესი, რაც 90-იანებში დაიწყო, იყო განპირობებული სოციალური საჭიროებულობიდან, ფინანსური და სხვა კრიზისებიდან და აი ამ მდგომარეობიდან გამოსვლას ემსახურება სწორედ ახალი წყლის კოდექსი, რომელიც მივიღეთ და თქვენ კითხვასაც სწორედ ეს პროცესი პასუხობს, რა დროსაც ეს კითხვა მოიხსნება ეტაპობრივად მომდევნო თვეებში და წლებში, მანძილთან დაკავშირებული და დაკავშირებული კონკრეტულ დროსთან, რა დროში უნდა დავტოვოთ დღე მერქნით. ეს არის ასე ვთქვათ ხეთქის მოპოვების ახალი კოდექსი, რომელიც უკვე 1 იანვრიდან შევა ძალაში, ხო? სწორად გავიგე. ჩავასწორებდი, ეს არის ახალი ტყის კოდექსი, რომელიც ერთ-ერთი ნაწილიც არის ხეთქის მოპოვების საკითხები. თუმცა დღეს ჭირდება დაცვა, დღეს ჭირდება ხანძრებისგან დაცვა, დღეს ჭირდება მოვლა და ეს არის ძალიან კომპლექსური კოდექსი იქიდან გამომდინარე, რომ თვითონ ტყის მოვლა და ტყის რესურსებით მდგრადი სარგებლობა არის ძალიან კომპლექსური რთული პროცესი. ანუ ეს არის ტყის კოდექსი, რომელიც არეგულირებს ტყესთან დაკავშირებულ ყველა ურთიერთობას და მათ შორის რა თქმა უნდა ტყის სარგებლობას. ეს არის ერთი ნაწილი, კი ბატონო. ხომ არ შევიდა დამატებით კიდევ საკანონმდებლო ცვლილებას მსგავსი, ანუ იმ საკითხებთან დაკავშირებით, რაც ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენს მოსახლეობას აინტერესებს. ანუ ამ ერთი ნაწილის გარდა სხვა საკანონმდებლო ცვლილებებიც ხომ არ არის ხეთქის მოპოვებასთან დაკავშირებით? ანუ მინდა რომ ცალსახად განმარტო, აქ არ ამბობს საუბარი ცვლილებებზე, ეს არის ახალი ტყის კოდექსი, კი ბატონო, რომელიც რა თქმა უნდა ყველა იმ პრობლემას და ცვლილებას აერთიანებს, რაც კი წლების განმავლობაში იდგა და ამ კოდექსზე მუშაობდით სამინისტრო 6 წელი, მანამ სანამ მაისში დამტკიცდებოდა პარლამენტის მიერ, შესაბამისად ყველა პრობლემას და საკითხს, რომელიც ტყის სექტორში დგას, სამართლებრივად არეგულირებს უკვე ეს კანონი, მაგრამ კანონქვემდებარი აქტები, ანუ წესები, როგორ უნდა მოხდეს, თქვა ტყის სარგებლობა, ხეთქის დამზადება, არამერქნული რესურსების, კლინკენკრის დამზადება, თქვა ტყეში, როგორი იქნება ურთიერთობა მოსახლისა და მოქალაქეების ტყესთან დაკავშირებით, როგორი იქნება მათი ჩართულობა ტყის მართვასთან მიმართებით და ყველა ის საკითხი, რომელიც ტყის სექტორს უკავშირდება, გაწერილი არის ამ კოდექსში, მაგრამ კოდექსი ვერ იმუშავებს თუ არ ექნება მას კანონქვემდებარი აქტები, ანუ მთავრობის დადგენილებები. ამიტომ უკვე დაწყებული არის მუშაობა და ამ ეტაპზე აქტიურად მიმდინარეობს სამინისტროში მუშაობა საქართველოს მთავრობის დადგენილებაზე ახალი ტყის სარგებლობის წესის შესახებ, ტყის ინვენტარიზაციის, მონიტორინგისა და აღრიცხვის შესახებ, ტყის მოვლისა და აღდგენის შესახებ და დანარჩენი კიდევ მომდევნო 13-მდე წესი, რომელიც მათ აი ეს ახალი კოდექსი უნდა მოიყვანოს მუშაობაში მომდევნო წლებში. კი ბატონო, საინტერესოა აი ეს ახალი ეს სიახლე უბრალოდ ხომ არ გამოიწვევს კიდევ უფრო მეტად გაძვირებას შეშის. ძალიან კარგი შეკითხვაა. ჩვენი გაწყვეტილებით არ გამოიწვევს, ვინაიდან თქვენ თვითონაც ახსენეთ, რომ მანძილი დაშორდა, ავტოპარკი არის გამოსაცვლელი, ავტოპარკი უნდა განახლდეს, გაკეთდეს სათხეო გზები, მოწესრიგდეს არსებული სათანადო კვალიფიკაციის მქონე მუშახელის ჩართულობას მოიაზრებს ახალი ტყის კოდექსი, განსაკუთრებით 2025 წლის მერე ეს სავალდებულო ხდება და მათ შორის მოიაზრებს გაორმაგება, გასარმაგებას კადრებისას რეგიონებში
ვინაიდან განსაზღვრული არის, რომ 3500 ჰექტარ ფართობზე არა უმეტეს არანაკლებ ერთი ადამიანი პროფესიონალი მეტყევია სატყეო საქმის სპეციალისტი უნდა იყოს დასაქმებული. რაც ნიშნავს იმას, რომ უფრო კვალიფიციურად მოხდება შეფასება ტყის რესურსების, უფრო კვალიფიციურად მოხდება დამზადება და მე დასაწყისში ვახსენე, რომ სამწუხაროდ მეთქი 300 და ნახევრად 300 მერქანი ხდება დღეს ღუმელში. იმის გამო, რომ ბრიგადა რომელიც მიდის, მას ნაკლებად აინტერესებს განსაზღვრება მოახდინოს აი ამ სოციალური ეგრეთ წოდებული მერქნისა არის ის საშეშე თუ საბასალე. ამიტომ აი ეს ორგანიზებული დამზადების პრინციპი, რაც გვაქვს დღეს ევროპაშიც, მოგცემს საშუალებას იმისა, რომ გენერირება მოვახდინოთ ამ თანხებისა და ძალისხმევისა და დრო და რესურსი დავხარჯოთ ორგანიზებულად დამზადებაზე, რა დროსაც არ მზადდება 7 კუბური მეტრი, არამედ მზადდება დაუშვათ 200 კუბური მეტრი, რაც მეტი დამზადდება, მით ნაკლები იქნება მის დამზადების თანხები და ჩამოტანის ამა თუ იმ წერტილზე საქმიან ეზოში. შემდეგ მოხდეს ორგანიზებულად დახარისხება და ორგანიზებულად მიწოდება დაინტერესებულ პირებთან. იქნება ეს საშეშე მერქნით დაინტერესებული ოჯახი, ინდმეწარბე თუ ასე შემდეგ. შესაბამისად ეს პროცესი სახელმწიფო სუბსიდირებით, ანუ სახელმწიფო ბიუჯეტის თანხებით და ჩვენ დონორული დახმარებით მოიაზრებს ავტოპარკის განახლებას, სატყეო გზების რეაბილიტაციასა და ახლის მშენებლობას. და შესაბამისად აი ეს ტექნიკური აღჭურვაც და გადაიარაღებაც შეუწყობს სწორედ იმას ხელს, რომ უკეთესად მოხდეს ტყის ინტერესთან გამომდინარე რესურსის მოპოვება და მეორეს მხრივ, რა თქმა უნდა, მანძილით შეუცირდეს მოქალაქეს და არ იყიდოს, თქვა, გორთან განთავსებულ საქმიან ეზოში სასურველი მერქანი და არა წავიდეს 20 კილომეტრით დაშორებით მანძილზე, საიდანაც თავად მოუწევს ამ ყველაფრის განხორციელება. რა თქმა უნდა, ეს პროცესი კიდევ მეტი დათვლის საგანი გახდება მომდევნო წლებში, როდესაც სახელმწიფო სრულიად გადავა ორგანიზებულ ხეთქის სარგებლობაზე და დამზადებაზე, მაგრამ წინასწარი გათვლებით და შეფასებებით, რაც ბოლო წლების განმავლობაში ჩვენ ვაკვირდებოდით და ვაკეთებდით, ვფიქრობთ, რომ ერთის მხრივ ეს არა მარტო გაამარტივებს დამოკიდებულებას და ურთიერთობას დღესთან, არამედ ფინანსურადაც იქნება ხელმისაწვდომი. კი ბატონო, ვფიქრობ ეს საკითხი სრულად ამოვწურეთ და ყველაზე მნიშვნელოვანი კითხვა, რომელიც ჰქონდა ჩვენს მაყურებელს, კითხვაზე გავეცით პასუხი. ახლა მე მინდა გადავიდე და ვისაუბროთ მოსახლეობის კანონმორჩილებაზე. რამდენად ემორჩილებიან დადგენილ კანონებს და როგორია ამ დროისთვის სტატისტიკა, ხომ არ არის გახშრებული ხეთქის უკანონოდ მოპოვების ფაქტები? რა თქმა უნდა, ყველა ის გონიერი მოქალაქე და ის მოქალაქეები, რომლებსაც აქვთ მაღალი პასუხისმგებლობა და რომლებსაც მიაჩნიათ, რომ საქართველოს ტყე არის ქვეყნის ეროვნული საგანძური და ამ საქართველოს ტყეზე ჩვენი თითოეული სიცოცხლეც არის დამოკიდებული და გაცვეთილ ფრაზებს არ ვიტყოდი, რომ ეს არის ჩვენი ჰაერი, უფრო ვიტყოდი, რომ ეს არის ჩვენთვის წყალიც, ვინაიდან ჩვენი სასმელი წყლის წარმოქმნა ჩვენს ტყეებში ბუნებრივად ხდება და რა თქმა უნდა, ის რესურსი, რასაც მოვიპოვებთ და ეს მარტო საშეშე მერქანი არ არის, ის ჩვენ ეკონომიკურ საკითხებში შევდივართ და რა თქმა უნდა, ის მოქალაქეები, რომლებიც იაზრებენ იმას, რომ თუკი არასწორად მოხდა ტყისარგებლობა და უკანონო ტყისარგებლობა, ამან შეიძლება გამოიწვიოს სოფლებში და რეგიონებში წყალდიდობა, ეროზია, მეწყერები და ეს აისახოს პირდაპირ თითოეულ მოქალაქეზე ნეგატიურად. რა თქმა უნდა, არიან ისეთი მოქალაქეებიც, რომლებიც უკანონო სარგებლობით არიან დაკავებულები, ისინი ვინც ჯარიმდებენ და ისინი ვინც სამწუხაროდ არ გამოვლინდნენ, მაგრამ ასევე უნდა ითქვას, რომ ჩემი დაკვირვებით ბოლო წლებში ეს სიტუაცია გამოსწორების გზაზეა, თუმცა ეს გამოსწორების გზა გადის აი ამ სატყეო რეფორმაზე და სწორ მეურნეობაზე, რისი ინიცირებაც დაიწყო საქართველოს მთავრობამ 2013 წელს აი ამ სატყეო სექტორის რეფორმით. ვინაიდან რამდენადაც ჩვენ გვაკლია სათანადო ცოდნა სექტორისადმი და ცნობიერება არ არის ისეთი, როგორიც ჩვენ ვისურვებდით, როგორცაც ჩვენ ვისურვებდით, განსაკუთრებით ეს რეგიონებს ეხება. ამიტომ ამაში ჩვენ თვითონ უნდა შევეხინოთ მოსახლეობას. რა დროსაც მე მექნება ხელმისაწვდომი წვდომა საშეშე თუ სამასალე მერქანზე ამა თუ იმ მუნიციპალიტეტში. რა თქმა უნდა, ნაკლებად მექნება იმისი ცდუნება, რომ
წავიდეთ ხეში და რაღაცა მოვიპარო და მოვაპარო სახელმწიფოს. შესაბამისად, რაც მეტად დარეგულირდება ეს პროცესი, მით ნაკლები იქნება ასეთი შემთხვევებიც. ჩვენ არ გვაქვს იმისი ამბიცია, რომ ეს სრულიად აღმოიფხვრება. ესეთი შემთხვევები სამწუხაროდ არსებობდა და იარსებებს, ეს ევროპაშიც არის და სხვა ეკონომიკურად მაღალ განვითარებულ ქვეყნებშიც, მაგრამ ჩვენი ამბიცია არის, რომ ეს მინიმუმამდე იყოს დაყვანილი, იმით რომ ჩვენ მაქსიმალურად სწორი სერვისი შევთავაზოთ მოსახლეობას და ალბათ ბევრს არც უნდა ის უკანონო ქმედება რაც წაკეთებს და ეს არის გამოწვეული რაღაც გადაუდებელი აუცილებლობიდან ან უკიდურესი შეჭირებულობიდან ან ცნობიერების დაბალი დონიდან. შესაბამისად, თუ ჩვენ უკეთეს სერვისს შევთავაზებთ, ვფიქრობ, რომ ეს პროცესი ეტაპობრივად გამოსწორდება. კიდევ ერთხელ დავაზუსტებ, სტატისტიკურად ეს მონაცემები წინა წლებთან შედარებით შემცირებულია? ეს არის დამოკიდებული რეგიონებზე, ზოგიერთ მუნიციპალიტეტში გაზრდილია, ზოგიერთში შემცირებულია. საერთო ჯამში? საერთო ჯამში ვიტყოდი, რომ ბოლო 2 წლის განმავლობაში მერყეობდა ხან ქონდა საერთო ზრდა, რაც დამოკიდებული იყო მაღალ კანონახსრულებაზე, ანუ გამოვლენაზე, უკანონო ფაქტებისა, მე ვფიქრობ ამას უკავშირებ და ზოგიერთ შემთხვევაში ქონდა პირიქით ნაკლებობა. ეს ზოგიერთ მუნიციპალიტეტში ვფიქრობ, რომ გამოიწვია იმან, რომ გაზიფიცირებამ ხელი შეუწყო იქ და ბევრი შინამეურნეობა სხვა ალტერნატივებს მიმართავს გათბობისას. არსებობს მწვავე მუნიციპალიტეტები, ვთქვათ, როგორიც არის ბორჯომი და სამცხე-ჯავახეთის რეგიონი, არსებობს ნაკლებ, ასე ვთქვათ, ცხელი რეგიონები, ცხელ რეგიონებს უწოდებთ, მაგრამ სიტუაცია როგორია, იცით, ჩვენ თითოეული ხის ძირში რომ ჩავაყენოთ ერთი ინსპექტორი, ამითაც ვერ გამოსწორდება სიტუაცია. ანუ ჩვენ თუ გვაქვს კლება, არ ნიშნავს, რომ ეს არის მაინც და მაინც კარგი. ან მაღალი გამოვლენა. ანუ ჩვენ უნდა წავიდეთ იქითკენ და ესეთი აქეთკენ არის მოწოდებული ეს რეფორმაც, რომ შევამციროთ, მაგრამ ეს შემცირება არ მოხდეს იმის ხარჯზე, რომ მოქალაქეებმა სათანადო და სასურველი რესურსი ვერ მიიღონ. არამედ იქითკენ, რომ მოქალაქეებმაც მიიღონ ეს რესურსი და ეს სტატისტიკა შემცირდეს. რა თქმა უნდა, ეს სტატისტიკის შემცირება და კლება უკანონო სარგებლობებისა ყველას ძალიან მოგწონს და სწორია, რომ ამით ვფიქრობთ, რომ ჩვენ ვამცირებთ ამ უკანონო სარგებლობებს, მაგრამ რეალურად გრძელვადიან პერსპექტივაში რომ შევხედოთ ამას, სასურველი არის, რომ ეს კლება გამოწვეული იყოს იმით, რომ მოქალაქეებმა სწორად მოიხმარეს მეექნური რესურსი. კი ბატონო. აღსრულების მექანიზმებზე მინდა გკითხოთ, რა სახის პასუხისმგებლობა შეიძლება დაეკისროს მოქალაქეს, რომელიც განახორციელებს ხელის უკანონოდ მოპოვებას? ეს იყოფა ორ ნაწილად, არსებობს ჯარიმები, რომელიც იწყება 200-300 ლარიდან და შეიძლება ადიოდეს, ცდებოდეს 1000 ლარს, რა დროსაც უკვე ზიანი ითვლება, შეიძლება მოჭრილი იყოს, თქვა, წითელი ნუსხით დაცული სახეობა, რა დროსაც რამდენჯერმე იზრდება ზიანის დათვლის დროს მიყენებული ზარალი, ითვლება ეს და გადავდივართ სისხლის სამართლის დანაშაულში, გვაქვს ბევრი სისხლის სამართლის დანაშაულის შემთხვევებიც და ადმინისტრაციულიც 1000 ლარამდე ჯარიმა, ხდება კონფისკაციაც, ანუ თუ კი ეს მიდის გამოძიებაში უკვე სასამართლო წყვეტს ამ საკითხს, ანუ იწყება ხებუჩქნარის დაზიანებით 200-300 ლარიდან და შესაძლოა რომ ზიანის და მიხედვით ეს იყოს 10,000-ობით კი ჯარიმა. და ბოლოს მინდა გკითხოთ, მოახლოვდა ახალი წელიც, მას თვეზე მეტი დარჩა უკვე. ახალი წლის მოახლოებასთან დაკავშირებით იზრდება ხოლმე ნაძვის ჭრის ფაქტებიც. და აი მოკლედ რო შევეხოთ ამ საკითხსაც, როდიდან იქნება დაშვებული, ან თუ იქნება დაშვებული ნაძვების მოჭრის საკითხიც რომ ვისაუბროთ და ნუ ფასები როგორ იქნება ამ შემთხვევაში. თუ აი რა ხდება ხოლმე ამ მიმართულებით ზოგადად? საერთოდ არ იქნება დაშვებული, არც ყოფილა არასდროს დაშვებული. ვერც იქნება დაშვებული, იმიტომ რომ ეს არის ხებუჩქნარის განადგურება და ვანდალიზმი. ერთადერთი ლეგალური საშუალება, რაც პრაქტიკაშიც არის ხოლმე, ეს არის და არის გაჩნდა საქართველოში კერძო ნაკვეთებზე სანერგეები და ფირმები, კომპანიები, სადაც ხდება საახალწლო ნაძვისხეების გამოყვანა, იქნება ეს ნაძვი, ფიჭვი თუ სოჭი და ისინი ლეგალურად იყიდება, ფასებზე ვერ გეტყვით, იმიტომ რომ მას ბაზარი არ ეგუებებს, განსხვავებულია ნაცი ზომის და სილამაზის მიხედვით, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ის
ნაძვები სხვადასხვა სახეობა, მაგრამ ნაცეძახიან და ჩვენც ასე ვუწოდოთ ამ შემთხვევაში რომ ადვილად გასაგები იყოს მოსახლეობისთვის, რომლებიც ბაზარში იყიდება, მათ ამოწმებს ზედამხედველობის სამსახურები, მათ ევალებათ, რომ თუ კი ეს მოჭრეს და ნამდვილად მოყოლი წარმოადგინოს ადგილწარმოშობის ცნობა, რომელსაც მარტივად აძლევთ მუნიციპალიტეტი და ეს ხეები იყოს დანომრილი ტრანსპორტირებისთვის, რაც არის ეს ორი მოთხოვნა აღსასრულებელი, რასაც ამოწმებს შემდეგ ჩვენი ზედამხედველობა. სხვა დანარჩენ ყველა შემთხვევაში ისე რომ საახალწლო ნაძვის ხეები იყოს მონიშნული და ამაზე გაცემული ბილეტები, ესეთი არ არსებობს და ყველა სხვა შემთხვევაში ეს იქნება უკანონო. თუმცა სხვადასხვა რეფორმა მოიაზრებს იმას, რომ ასეთი პლანტაციები გაკეთდეს საქართველოში და უფრო გაიზარდოს ბაზარზე ლეგალური წვდომა ასეთ საახალწლო ნაძვის ხეებზე, არა მარტო ამაზე, შეიძლება რომ ეს იყოს ექსპორტის საგანის, თუმცა ამ ეტაპზე უნდა შემოვიფარგლოთ იმით, რაც არის ნებადართული და რაც მოდის მხოლოდ სანერგეებიდან, ან არის იმპორტირებული უცხო ქვეყნებიდან, ესეთიც ბევრია საქართველოში. ვიქნები ობიექტური და ვიტყვი რომ საკმაოდ კარგი გადაწყვეტილება იქნება, გამომდინარე იქიდან რომ იმის მიუხედავად რომ საქართველოში ნაძვის მოჭრის ფაქტები არის ხოლმე გარკვეულწილად უკანონო დაც მაინც ეს ხელს შეუწყობს სავარაუდოდ მსგავსი ფაქტების შემცირებას. მოკლედ, დიდი მადლობა კარლო ამირგულაშვილი, ბიომრავალფეროვნებისა და სატყეო დეპარტამენტის ხელმძღვანელი იყო დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი. მე კი მადლობას გიხდით იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ჩვენ ერთმანეთს აუცილებლად შევხვდებით მომდევნო კვირის პარასკევს და გველოდეთ ნახვამდის.